მეათე საუკუნე. გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფე ბაგრატ მესამე ბაგრატიონი. 988 წელს მეფე ბაგრატმა აფხაზეთში ბედიის ტაძარი ააგო და შეამკო ყოვლითა სამკოვლითა ეკლესია. თუ კი ვინმეს ბაგრატ მესამის დიდების წარმოდგენა სურდა, უპირველესად ბედიის ეკლესიის სამკოვლი უნდა ეხილა. ჩვენამდე მხოლოდ ბარძიმი შემორჩა. წმინდა ბარძიმი გამოჭედილია ხალასი ოქროს ერთი მთლიანი მკვრივი ზოდისაგან, იწონის 752 გრამს. მე-19 საუკუნეში ბარძიმი უკვე ნანგრევებად ქცეულ ბედიის მონასტრის ნაცვლად აფხაზეთის სალოცავ ილორში ინახებოდა. დღეს წმინდა ბარძიმი საქართველოს ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმის საგანძურშია დაცული. ბედიის ოქროს ბარძიმი, ჩვენი განძი და სიწმინდე.